ვილა გურიაში. ნისლში ჩაფლული ბუნება, რომელსაც ჯერ კიდევ ზინავს. ტყის სურნელთან და მდინარის ხმასთან ახლოს. მწვანეში ჩაფლულ ვიწრო მიხვალ-მოხვალ გზას მთის ფერდობისკენ მივუყვებით. ნისლი ნელ-ნელა იფანტება. და იქ, სადაც გზა თითქმის სრულდება, ჩნდება მონასტერი. ტყის შუაგულში, დროში გაჩერებული, სადაც ყველაფერი ზუსტად ისე იწყება, როგორც საუკუნეების წინ. სიჩუმით, ლოცვით და შრომით. იდება მასლების ლატინასოს უმსას და მარაშალმით უნისანია. ეს გურიის უდაბნოს მამათა მონასტერია. წმინდა იოანე ნათლისმცემლის სახელობის უძველესი სამონასტრო კომპლექსი, რომელიც ჩოხატაურში სოფელ შუა განახლებასთან ახლოს მდებარეობს. კომპლექსის მთავარი ნაგებობა ნახევრად კლდეში ნაკვეთი, მცირე ზომის დარბაზული ეკლესიაა. მისი აგების ზუსტი თარიღი უცნობია. არქიტექტურული მონაცემების მიხედვით ვარაუდობენ, რომ ტაძარი მე-6 საუკუნის მეორე ნახევარს მიეკუთვნება. თვითონ საკურთხეველი ტაძარი მთლიანად ხელით ნაკვეთი არის. უშუალოდ ტრაპეზის ქვასაც შევხედავთ, ხო, სადაც მსახურება მიმდინარეობს, ის ქვაც გამოკვეთილი არის კლდეში. თვითონ გამოქვაბულში ამოჭრილი და ეს არის დატოვებული და საერთოდ ისიც იმ დროის არის, რაც ეს ტაძარი აშენდა. შესასვლელის თავზე ნახევრად წრიულ ორნამენტში ჩასმულია ჯვარი. ორივე მხარეს ქვის საჯდომებია მოწყობილი. ამბობენ, რომ აქ ოდესღაც ასობით ბერი ცხოვრობდა. მათი ყოფის კვალი კლდეში ნაკვეთ ეკლესიაში დღემდეა შემორჩენილი. სენაკები, სამლოცველოები, საკურთხეველი და ტრაპეზის ქვა. ეს ყველაფერი ბერების ხელითაა გამოკვეთილი. როცა აყვეცა ხდება და მე ცნობერად 5 დღე ღამის განმავლობაში ტაძარში არის. საერთოდ ეს ის ადგილია, სადაც შეიძლება რომ ალბათ ისვენებდა რა, ესეთი ხარვა გამოკვეთილი მაგისტრის. სწორი რელიეფი ფაქტურად აღარ არსებობს და ამიტომ ალბათ ესე გამოქვეყნებს აკეთებდნენ. მიხარია რომ იმ ადამიანების სტამბოლები ვარ ფაქტურად როგორც მონაზვნები ჩვენ. თავარი ტაძრიდან ქვემოთ ჩავდივართ. აქ ფერდობის ქვედა ნაწილში, კლდის სიღრმეში კიდევ ერთი სივრცე იმალება, გამოქვაბული, რომელსაც ბევრი ტაძრად მიიჩნევს. თუმცა, დაზუსტებით არავინ იცის, სინამდვილეში რა დანიშნულება ჰქონდა. არ ვიცი დაზუსტებით, რომ ტაძარი იყო თორე რომ ვიცოდეთ, მსახურებები გვექნებოდა აქ. ისა მოწყობაც ტაძარს ძალიან გავს, ტაძრის აი თითქოს ამბიონია, შეიძლება ტრაპეზიც იყო გვერდზე, სამკვეთლო. მონასტრის ტერიტორიაზე, კლდეში ნაკვეთი ეკლესიის გარდა კიდევ ერთი ტაძარი არსებობდა. წარწერის მიხედვით ირკვევა, რომ ეკლესია 1858 წელს აიგო, წმინდა იოანე ნათლისმცემლის სახელზე, არქიმანდრიტ გაბრიელ ტუსკიას წინამძღვრობისას. ეს იყო დრო, როცა უდაბნოს მონასტერი არა მხოლოდ სულიერი, არამედ საგანმანათლებლო და კულტურული ცენტრი იყო. ითარგმნებოდა ლიტერატურა, სწავლობდნენ გალობას, კალიგრაფიას და ფილოსოფიას. სწორედ აქ 1920 წელს აკაკი შანიძემ აღმოაჩინა და ბერებისგან აღებული თანხმობის შემდეგ თბილისში ჩამოიტანა მრავალთავი, რომელიც დღეს უდაბნოს მრავალთავის სახელით არის ცნობილი. ისტორია ძველი აქვს. უბრალოდ მცირე არის დაჩენილი რაც არის ისტორიიდან. განადგურდა კომუნისტური რეჟიმის დროს, ყველაფერი დაწვეს, ციხესაცავები, ხელნაწერები, აქ დიდი სკოლა იყო, ბავშვების სკოლა იყო, თარგმანებები იყო, ხელნაწერები იწერებოდა. ერთადერთი რაც გადარჩა არის უდაბნოს მრავალთავი, არის ხელნაწერთა ინსტიტუტში. ფაქტობრივად დიდი მამების დაარსებულია, იმიტომ რომ ამდენი ხანი გააძლო მონასტერი, ამდენი ხანი ფუნქციონირებს, იმათ ლოცვაზეა კიდე ეს.
დღეების სიჩუმის შემდეგ გურიის ტყეში ჩაფლულმა სავანემ ახალი სიცოცხლე შეიძინა. ტაძრის აღდგენა 2005 წელს დაიწყო. სწორედ ამ პერიოდში დაინიშნა ტაძრის წინამძღვრად არქიმანდრიტი მარკოზი. მრევლისა და სასულიერო პირების ერთობლივი ძალისხმევით 2007 წელს ტაძარი სულიერად გაცოცხლდა და სანახევროდ მივიწყებულ კედლებში ლოცვის ხმა ისევ გაისმა. აღარ იყო არაფერი, იყო გაუგებული და ეს პატარა ხის სახლი, რომელსაც ცხოვრობდა. 2005 წელს მე გადმოვიყვანე ჯუმათიდან. 1998 წელს მივედი ჯუმათის მონასტერში, 2002 წელს იქ ავიკვეცებიერად. ბედნიერება ვიპოვე. ის ვიპოვე, ვინც ნეგატიურად ვერასდროს ვერ მომიდგება. თუ გაიცანი ღმერთი, მიხვდები რაც შენ ცხოვრებაში გასასწელია, ან გეკუთვნის, ან გჭირდება. არ ნანო ნამდვილად იდე კარგი მოხდა. ასი ცხოვრება რომელიც ასევე ჯერებას ავიჭი. გარე სამყაროსგან მოცილებულ მონასტერში ცხოვრება თითქოს დროს არ ემორჩილება. მონასტრის ყოველდღიურობა არის ლოცვა და შრომა. ამ შრომის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი თხების მოვლაა. საქმე, რომელიც წლების წინ საერო ცხოვრებაში მათთვის უცხო იყო. ახლა კი პასუხისმგებლობის, სიხარულისა და სიყვარულის მნიშვნელოვან ნაწილად იქცა. დილით ვიდრე დღის სხვა საქმეებს შეუდგებიან, ვერებირ ძის მოწველას და ყველის დამზადებას იწყებენ. პროცესს, რომელიც მთის სუფთა ჰაერსა და მონასტრის სულიერ გარემოსთან ერთად განსაკუთრებულ შედეგს იძლევა. გვაქვს ის კარგი ნაწამი, მაწუნი, ყველი, ადუღი, კარგი ხარისხი გვაქვს, იმიტომ რომ სუფთა პირობებში ვართ, მთის ისეთ ზონაში ვარ, სადაც ბაქტერია არ არის. თავიდან სირთულეები იყურათ, მე შეგვიყვარდა ეს თვითონ ეს ცხოველი, შეგვიყვარდა ეს საქმიანობა. ესენი ჩვენი გაზილები არიან და ყველას ავისახელებ ზოგს არ გეუბნები. ესა ჩვენი ბეკეკვები დედამის ვეძახით სირკიჩას, იმიტომ რომ ძალიან ისა არა, ელასტიკურია დედამის ისნაირად. დილით მოწვალი ლირძე სპეციალურ ჭურჭელში გადააქვთ. აქ იწყება ყველა ეტაპის მკაცრად დაცული თანმიმდევრობა. ჯერ გათბობა, შემდეგ შედედება, ფორმის მიცემა და მარილში მოთავსება. მთელი პროცესი ხელით სრულდება. თითოეულ მოქმედებას თან ახლავს სისუფთავისა და სიზუსტის მაღალი სტანდარტი. თავწვრილით დაახლოებით 30 ლიტრ ძეს ამოგვისეთ 5 კილოგვარი დაახლოებით რა. ეს დღისთვის ასე ვთქვათ, კარგი მაჩვენებელია. ყველის საცავებიდან რამდენიმე ნაბიჯში მონასტრის ბოსტანში ახალი დღის სუნთქვა იგრძნობა. აქ კიტრი და სალათის ფურცელი ხარობს. ბუნებრივად, ნატურალური სასუქით გაჯერებულ მიწაზე. ყველა პროცესს თავისი დრო და თანმიმდევრობა აქვს. ჯერ ნიადაგის მომზადება, შემდეგ თესვა, მორწყვა და ბოლოს მზეზე გამოზრდილი მოსავლის აღება. ამის აღების შემდგომ მე მწვანელის დავთესავთ კენს მაკედოს, კამას. კიტრიდან ვაკეთებთ მჟავესაც ვაკეთებთ. ისედაც საზაფხულო კერძია. მონასტერში მოვედი წინა წელს თებერვალში. რაღაცა ჩემი ცხოვრება ისე ყველაფერი მქონდა თითქოს, მაგრამ რაღაცა მაკლდა, ღმერთი მაკლდა რა ჩემს ცხოვრებაში. შრომა, რომელიც ნიადაგთან იწყება, მხოლოდ ბოსტნით არ შემოიფარგლება. იმავე გულმოდგინებით, რწმენით და წესრიგით მზადდება ღვინოც, რომელსაც აქ ნალოდს უწოდებენ. ჯერჯერობით ყურძენი სხვადასხვა რეგიონიდან ჩამოაქვთ, საგანგებოდ შერჩეული ადგილებიდან საუკეთესო პერიოდში. თუმცა, მალე შეძლებენ, რომ ღვინო საკუთარი ყურძნით აწარმოონ, რადგან რამდენიმე წლის წინ გაშენებულ ვენახებში უკვე იზრდება ადგილობრივი ჯიშები, ჩხავერი და კამური. 4 მონასტერი მოპოვიაში. იქიდან მიგრირებით ხოლმე ეს ყველანი ჩამოვდივართ აქ და ერთად გალობით, სიმღერით, ანუ ესეთ მდგომარეობაში იწურება რა. ფერად ღვინოს ეძახიან ხოლმე და ჩვენი პლუს კიდე ნალოცებული ვარ. ვაკურთხებთ აი დაწურვის პროცესში სპეციალური ლოცვები იკითხება. ღვინის დაწურვის შემდეგ სულიერ ცხოვრებაში თითქოს ახალი განზომილება იხსნება. ის რაც არა მხოლოდ ხელით, არამედ გულითაც იწერება. მონასტერში შრომა ხანდახან საღმრთო ხელოვნებადაც იქცევა. განსაკუთრებით მაშინ, როცა ფუნჯი ხის დაფას ეხება და იქ ფერისა და სიჩუმის ფონზე ხატი იბადება. ხატწერა აქ ერთ-ერთი მორჩილებაა, სიფაქიზით, ლოცვით და სიმშვიდით სავსე პროცესი. ეს არის ივანე ნათლისმცემლის თავის კვეთი. ხატის წერა ჩემო მეგობარმა დამზდებდა ძალით
დაიწყე ისე მეთქი არ ვიცი ხატვა არ ვიცი ხატწერა სხვათა შორის რთული პროცესია თავიდან ძალიან უნდა იჯდე გაუნზრებლად რთული მაგრად უნდა გინდოდეს კაცს რა უნდა ღმერთს უნდა თავარია რა უნდა ეგ არის რა თქმა უნდა ღმერთით კეთება ყველაფერი რომ ენდობი ღმერთს აი ჩემთვის ისეთი პროცესია დაждომა ძალიან მეზარება და ადგომა არ შემიძლია გურიის გულში, სადაც ქარი ზღვის სურნელს და მთის სიმშვიდეს ერთდროულად განფანტავს, რწმენა დღესაც ისე იბადება, როგორც საუკუნეების წინ. ეს მონასტერი მხოლოდ კედლები და ტაძარი არ არის. ეს არის ადგილი, სადაც ადამიანი გარე სამყაროს ტვირთს ტოვებს და შინაგან სიმშვიდეს პოულობს. ესეთი შესანიშნავი სიუჟეტი შემოგთავაზა გვანცა ფიცხელაურმა და ღვთისოზარიძემ რომ გუნდს დიდი მადლობა ამაჩვეულებრივი დიდი მადლობა რომ ცალით შევიხედეთ და ვნახეთ სამონასტრო ცხოვრების რაღაცა მნიშვნელოვანი თუ არა ყოველ შემთხვევაში პატარა ნაწილი მაინც რომელიც ნახოთ შეიძლებოდა